კაი წყალი აქვს ჩვენ სულ კაი წყალია ძალიან. და მომეწოდეს წყალი. ეს ხო ამაში როგორ ახარ კაცი? როგორ ახარ? რამდენი ხანი არ მინახე ხარ? როგორ ახარ? როგორ ახარ, როგორ? კარგი ბატონო, მოგესალმებით. როგორ დანებით? კარგად ხო, კარგად. ყველანი ვართ მოსულები? ყველა სტუქტო ყველა მეკონი. ყველა გამოცხადდა, ხო? მეკონის ყველა სტუქტო ყველა სად წულუკიანს ვერ ხედავ? სად არის წულუკიანი? ახე წულუკი არის ეს წეგო წულუკი. სად არის წულუკიანი? ახე წულუკიანი აქვს მოთამე. კაცო, რა პატარა ეს ვერ დავინახე რა არის მე კაცო. არა თვალში დამაკვდა მაინც რაღაც დაირა. თვითონ სტუქტურა პატარა სტუქტურაც პატატანი აქვს თვითონ სტუქტურა პატატანი აქვს. კი, გეთანხმები. ყველა შორის ახლა ჩამოვედი მე ევროსაბჭოდან. ახალი ჩამოსული ვარ და აღარ სუვენირები ჩამოგიტანე ცოტა. აი სუვენირები და დაგირიგებთ მე თვითონ ჩემი ხელით. აი ეს სუვენირი. ეს კაბატო საბათ ხო? ეს კაბატოს. აგე ო, კარგია. კაი რაღაცებია. აგე შეარჩიეთ თქვენ? კი, შენ რა მოხდა? რა შეხვდა შე? ეს არის სამეჯურია ხეცათესადე? კეთებელი სამაჯურია. ეს ესეთი ბაქ მე წირად ჩამიტანე, საკაშურად ჩამიტანე მეგონი ადრე. ეგეთი გამწვანა მე შე. სუსტო ეს დაკაია, სუსტო ის გამიწვანა მაგაში. კაცო, გაჩერეთ გართო წაგართვეთ ორივე. ესეთი გაჩერეთ გას რა მოგივიდა? მათქვა მაშინ. წაგართვეთ ახლა ორივე. ეხლა გამიცვადი რა, რა მეხო ხო. შენ მაინც რა მოგივიდა, შენ მაინც გაჩერდი. ხო არა, ამას ესეთი არ აქვს მე აქვს ესეთი და იმიტომ გავგოცვალი რა. უთხარი რამე კაცო, შენ რა დაგიდევნე. ეს კაი რაღაცა დიდ მადლობა. ყველა შორის როგორც ეხლა აღნიშნე, მე ვიყავი ევროსაბჭოზე და ძალიან ყვაყოფილები არიან და ძალიან მოწონთ მოსწონთ ჩვენი მუშაობა. ძალიან მოსწონთ. ყველა შორის მე კიდევ ვაპირებ წასვლას, მე მგონი. მაგრამ ეს რაღაც უნდა კითხოთ ბატო ეთი რაღაცა თემასთან შეიძლება შოსამ, მაგრამ ძალიან ეს რაღაცა ესა თქვენ ჩერეს სტაბულით უნდა წახვიდეთ იმაში თვითონ პიტაბიესით მითხრათ თუ სტაბულს გავიდით ჩე სტაბული? ეგ არ უნდა შეგწუდა პაატა შენ. ბოლო ზაქარაიშვილი ხარ ახლა კაცი და ეგ არ უნდა შეგწუდა შენ. სტუქტა ბატესებს თვითონ ჩვენ ვარ სახალხო მთავრობა. ჩვენ ზოგიერთი წინა მთავრობისაგან განსხვავებით ჩვენ არ მივდივართ პირდაპირ რეისებით და ჩვენ ვერტოლიოტები არ გვყავს ჩვენ. ჩვენ წავალთ ჩერეს სტამბოლით წავალთ აუცილებლად. ჩერეს სტამბოლით ანუ მე ჩავჩებდი სტამბოლში. მე ბოლოს მაინტერესებს იმას აეპოჩი იქ მოედანზე სათი რო არის, მაღაზია რო არის, ეგ მაღაზია იცით თქვენ? საშაურის გვერდზე როა? არა, საშაური მიქით არის. მოგეთ აი ეს აგიხსნ როგორ არის? ეს ხო სტამბოლში ეს ხო არის მოედანი სათი აეპოჩი თვითონ. სათი გასდგა, სათი გასდგა. ეს აეპოჩი ხო? აქეთ პასხივარი მაღაზია არის. აი შოკოლადის მაღაზია, ტკბილობის მაღაზია. ფარდების მაღაზიის გვერდზე. არა, ფარდების მაღაზია იქით აქეთ ხალხები სადან მიხარ? ვიცი კაცო მაღაზია ვიცი. ტკბილობა და მაღაზია რა, კაი ტკბილობა ხაისინი ყიდება. ნუ კაპეტები ყიდება და წავიგეთ სად წამიიღე. წამოგიღებ კაცო, ვიცი ეგ მაღაზია მე ვიცი მაგრამ. ის მოხსენ, ესე უნდა, მოხსენ. კარგი წამოგიღებ. კაპეტები და კაი თუქებს კაი კაპეტები აქვს. წამოგიღებ არა. შენ კაცო კიდე ნუ გაგინდა? კიდე ნუ გაგინდა შენ კაცო. მიგეწებება კვილე მერე ტუჩები ერთმანეთზე და ვეღარაფერს ვეღარ გავიგებ ვეღარაფერს. კარგი მოდი იყო. კარგი მოდი იყო. კაცი სტუქტო. კარგი, გვეყო, ხუმრობა გვეყო. გვეყო ხუმრობა. რა იყო ეს კახი, რომ გაანათა, რა იყო ეს? რაღაცა გაანათა. შუქის ამბავი არა მე? ბატონო ბიძინა, ხუხაშვილმა ჩაიარა ალბათ. აა, ხუხაშვილმა. ხოლო შენ შენთან ერთი კითხვა მაქვს მე. რა ხდება აბა ენერგეტიკაში მიხარი? ყველაფერი კარგად არის ბატონო ბიძინა, ბაქოში მიმდინარეობს მოლაპარაკებები ნავთობთან დაკავშირებით და ალბათ სულ მალე მივიღებთ. არა კაცო, რა ბაქო, რის ბაქო? მილანმა რა ქნა გუშინ ეს მითხარი კაცო, არ მიყურებია თამაში. მილანმა არ ვიცი ბატონო ბიძინა რა ქნა. სხვათა შორის ძალიან უკმაყოფილოა შენი მუშაობით მე. გუშინ მომივიდა ქვითარი დენის. 1.5 მილიონი იყო გადასახადი. ესეთი მუშაობით მე უკმაყოფილო ვარ ძალიან. იქნებ ამიხსნა რა ხდება საერთოდ. დიახ, მოგახსენეთ ბატონო ბიძინა, ეხა ხანს მთავრდება უკვე დამთავრების პროცესში არის უცხოურ კომპანიებთან მოლაპარაკება ხესების მშენებლობასთან დაკავშირებით და ჩვენ სულ მალე ალბათ სულ მალე მივიღებთ მილიონობით უფასო ვატს, ალბათ, დიახ. რას აკეთებ კაცო შენ? რას აკეთებს უჯიკეთ ამას, რას აკეთებს ეს კაცი? სულთებს იღებს, ეტყობა თავი გამოწოს. დიახ, მილიონობით ვატს მივიღებთ ბატონო ბიძინა უფასოს, ალბათ. ვატს მივიღებთ? დიახ, დიახ. ვატი. ვატ. სულ კვატი მახსენდება, სოფელი მახსენდება. კაი, კაი. ბაცება სულ მათემატიკა სიტყვა თითო. სიტყვა რაღაცა იგი სიტყვა კი. სხვათა შორის მარგვერას ჩვენთან მაქვს საქმე კიდევ. სიცილი აი, ძლივს ვიცანი რაცო ეს წვერი როგორ მოუშვია კიდე ამას. ცოტა შეიბარსე ეს წვერი რა არის ეს კაცო. რაკენი გამოეცი ის წიგნი კაცო რომელიც დაგავალე მე? დიახ, გამოვეცით ბატონო ბიძინა. წიგნის სახელწოდებით ბიძინა ივანიშვილი, ოცნება და რეალობა. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. და გვეჭდათ უკვე გამოცემული. იქნებ წიგნის ვაჩვენოთ. კი ბატონო, წამოვიდეთ. ძალიან კარგია. ძალიან კარგია. ძალიან კარგი და ძალიან კარგია, ძალიან ხარისხიანია. აგა თუტათი კარგად დაბეჭდი. პრიალა კი ძალიან ისეთია. და რატო აწერია აქ ბიხინა ივანიშვილი? ბატონო? ბიხინა რატო აწერია ბიხინა? ეს ახლობელმა დაგვიბეჭდა და უფასოდ და ერთ აზრზე აღარ გამოვეკიდეთ ახლა. კარგით, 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 არა უშავს. ეს კურიოზია. უფასოდ რო გიგეთ. კურიოზო კი. მე მგონი საერთოდ წიგნები უნდა ამოვიღოთ. რადგან ინტერნეტში უკვე ყველაფერია. ამიტომ პირდაპირ ინტერნეტები გამოუშვათ. კი ბატონო. წიგნები არ გვჭირდება. და შეიძლება დაძეთ აი კარგი. პირდაპირ ჩვენ ჩავიჩა და კი ბატონო. რამ დროის მაისთვის რა არის ეს? აი ქითის მისა ვარჯიშობს, ზვედაური ვარჯიშობს, შეჭახოთ გატელები წამოგასახი და ფეთრო ვარჯიშობს, მე ვემზადება იმისთვის. ადამიანს კაცო ცოტა ჩუმად ჩაუწიე ცოტა ხმა, ჩაუწიე. წაიღო. გადაირევა კაცო ეს კაცი რა. ცოტა დაბაზე ხო არ ვეკარ. დიახ, დიახ, ისმენთ. ეს რა არის? სასოფლო სამეურნეო ბარათი. აი ეს არის რა კაი ბარათი გამოგვიშვია კაცო. ძალიან კარგი ბარათია. კი. და ეს მე რატომ მომიტანე ეს? თქვენი მიწა დავხარეთ ბატონო ბიძინა. თქვენი მიწა მოხმულია. სად ახანით კაცო მიწა? ჭორვილაში ახანით მიწა? არა, იქ არ დამიხართ კაცო იქ სხვა რაღაცას უნდა ავაშენო, იქ არ დამიხართ მიწა. არა, ჭორვილაში არა ბატონო ბიძინა, სოლოლაკის მიწა დავამუშავეთ. სოლოლაკში დავამუშავეთ მიწა? არა, იქ არ შეიძლება დამუშავო მიწა კაცო. იქ არ შეიძლება დამუშავო მიწა, როგორ დავამუშავეთ? გადავნევს ეს ხალხი კაცო, ვინ არიან ესენი? გეკუთვნოდათ ბატონო ბიძინა, უფასოდ არ იგდა და. არ მინდა გენაცვალე აგე ბატონო პაატა. თქვენ ქონდეს ეს დაამუშავეთ თქვენ მიწა. არ მინდა მე მიწა არა მაქვს ბაცა ხო და მაშინ გადადანით ამას აბა რა. მე ესეთი მიჩემნია, ტკბილება ჩამომიტანეთ ეს ლამი, ტკბილება მიჩემნია თუ ჩამომიტანეთ. იქ არ შეიძლება მიწის დახვდა კაცო. უკან გადმოვამუშავებთ, უკან მიწას ასვენებთ ეხლა მე გქონდა. გადმოვამუშავებთ. ვასვენებდი ამ მიწას მე რატო დაეხა გადამოვე კაცო ეს. პრობლემები ყველა შორის მისთვისაც შეიქმნა ჩვენ დღეს. ყოფას უთქვამს სერგიენკოზე. სერგიენკო ისეთი კორუმპირებულია? დიახ, დიახ. და ეს ყველაფერი ისეთივე ნათელია, როგორც 2ჯერ 2-4-აო. დიახ. ასეთ რაღაცა უთქვამს ყოფას. მე გამგემიკა, მაგრამ რაღაცები ლაპარაკობდნენ, კი, რაღაცები ლაპარაკობდნენ გამგე. კი, ლაპარაკობდნენ ესეთ რაღაცები. თუ ჩამოვბაროთ, კი. მე მინდა ყოფას უთხრა. შე კაი ადამიანო. თუ იცოდი რომ 2ჯერ 2-4 იყო. გეთქვა ჯერ პარტიის შიგნით კაცო. გეთქვა პარტიის შიგნით ეს და მერე გადავამოწმებდი და მერე გეთქვა გარეთ. ესეთი რაღაც არ შეიძლება. ხაგა სახელმწიფო შიგნით დაყოს. როდესაც ყოფა ამბობს ესეთ რაღაცებს, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. კარგით რა ბატონო ბიძინა. ეგრევე რატიანიც მცემე და მაშინ არ გაბრაზებულ ხარ და ახლა რა ვთქვი ასეთი? არა ყოფა, იქ არ შეიძლება კაცო ეს გაკეთება. იქ არაფერი არ შეიძლება ეს გაკეთება. ჯერ დააკვირდი გვარს. რა გვარია? სერგიენკო. სერგიენკო გვარად კაცო. რა შევ კაცო რა ღუბაო საერთოდ ერთს. ეს არ შეიძლება ყოფა, ეს არ უნდა გაკეთებინა. ქართული გვარია, ქართული წამოსულების გვარია. ზვერ ქართული გვარია კაცო ესეთი რაღაცა გვარია. პოლიციაც, რა თქმა უნდა, ჩართული ამ საკითხში, რაც შეეხება ბატონ კობა დავითაშვილს და მე მინდა რამდენიმე ვიდეო ჩაგვივარდა ჩვენ ხელს ჩაგვივარდა რა ფარული ადეკვატური ვიდეოებია? რა თქმა უნდა, ადეკვატური ვიდეოები და თუ შეიძლება მე მინდა რომ ყველას გაჩვენოთ და ჩვენ ადეკვატური რეაქცია. კი ბატონო, ნახოთ, ნახოთ. ესეთ ჩავა. პულტს ავიღებ. ხელი არის ხაჭაპური. აი არ მინდა ხაჭაპური და თევზი თუ გაქვთ. აი ეს თევზი შემიხვიეთ აბა ხა. აი ძალიან საინტერესო ვიდეოა. დიდი მადლობა ამისათვის. ნახოთ აბა კობა. ბატონო კობა, რას გააკეთებდით? რა კომენტარს გააკეთებდა ერთო აინტერესებს. ჩვენს გაინტერესებს, მეც მაინტერესებს. მე ვიქნები ადეკვატური ვიქნები, პოლიცია იქნება ადეკვატური, დიახ. კარგით, მე გავაკეთებ კომენტარს. თუ გნებავთ გააკეთე. მე ყოველთვის ვიყავი ამ გუნდის წევრი. ყოველთვის ვიყავი და მომივიდა ეს შემთხვევით მომივიდა და მაპატიებდა. თუ მაინც გამაგდებთ მე გუნდიდან, მაშინ მე დავიწყებ შიმშილს. კაცო, შიმშილს რა ამოვიღებ 3 საათიან კვებას. კაცო, შენ ისე ლაპარაკობ, ბარემ დაუნათესავდი აკციონერებს და ეგ არის. როგორ ლაპარაკობს, კაცო, გადავნის ეს კაცი. ის იყო მგონი იყო, ნათესავმა წამომეწონა. ო, რაღაც რა რაც იყო ის და თუთო ცაც იყო. ახლოს არიან უკვე ცაც იყო ცათთო. დიახ. ახლა ამ ცალი დაგირეკავ. დაგირეკავთ, მე შეგეხნა ახლა ამ ცალი. ვინ იყო ერთი კითხავ თუ მე ვკითხო? ვინ იყო კობა? არავინ ისეთი. ბავშვის ნათლია იყო, ნუ მეაქცევთ ყურადღებას. აჰა. ბავშვის ნათლია იყო, ხო? ბავშვის ნათლია. კობა, სიცრუეში ვიცხოვრობ. მე უკვე მოგეცი შენ იმდენი ფული, რომ სიცრუეში კი არა, მინიმუმ ორ ოთახიაში მაინც იცხოვრო. სიცრუეში ვიცხოვრობ, კობა. თადი ხა თალი მოთადა თალი გაგაუვა. მე მგონი ზარია ჩემთან. პასუხე. უპასუხო შეიძლება? პასუხე. ჩაუპასუხებ ერთი და. ხო, ყოლევან. მოსული ხარ უკვე კაცო? აა, სახლში ხარ მისული ჩემთან. აა, ვერ აგონებ ჩემებს? ვერ აგონებს თურმე. დაუძახე კაცო, გვერდზე ოთახში იქნებიან. მუსიკა აქვს აწეული ხმამაღლა ეტყობა. აჰა, ვერ აგონებ. კარგი ლევან, კარგი. დაუძახე და თუ ვერ გააგონო, შესასვლელში ხო იცი შესასვლელი კარები? იქ არის გასაღები ქვემოთ, ტიროს ქვეშ. პიკასოს ტიროს ქვეშაა, ხო? აი მანდ არის, კი. კი, პიკასოს ტიროს ქვეშ არის, კი. კი ბატონო, კარგი. ძალიან ნათესავი ჩამოვიდა კაცო საფრანგეთიდან. მაგარი ადამიანია, ძალიან შინაური კაცია ძალიან. და თუთუ კაისა, კი. კი, ძალიან მაგარი. ხარ და მოგწოს. სხვა შორის მე მგონი ჯობია, რომ სერიოზულად დავილაპარაკოთ ეკონომიაზე. ეკონომიაზე კი საოცრებე საკითხია, იმიტომ ჩვენ ეკონომია ძაბე ხარჯები გვაქვს, ბატონო. მეც მაგას არ ვამბობ, კაცო. ხარჯები ძაბე უნდა შევცვლოთ, რამენაირად უნდა შევციდოთ. ამიტომ ჯობია, მე მგონი კობა გავაგდოთ პარტიიდან. და ხარჯები შემცირდება. და თქვა და გაუცებაც კი. დარჩენილი ფულით ბათუმსაც გავანათებთ, მე მგონი, იმდენი დანაზოგი გვექნება. კი, ძალიან მაგარი იქნება. და მაინც მე და ჩვენ ვართ ერთიანი გუნდი, მოდი გუნდმა გადაწყვიტოს, ვინ წავა, კობა წავა თუ არა პარტიიდან. მაგალითად ბატონი ღარიბაშვილის ვკითხავ აზრს. გავაგდოთ თუ არა კობა? ბატონო ბიძინა, როგორც ჩემი სიმამრი იტყოდა, მე მინდა ვთქვა ასევე და გავიმეორო, რომ კარგი, მე გადაწყვიტა ვისევ. მე გადაწყვიტა ჯობია. მოდი ამ ერთხელაც ოპატიოთ. ამ ერთხელაც ოპატიოთ, იმიტომ რომ ბრძენმა თქვა, ერთი დავითაშვილი ყველა სოფელში უნდა იყოსო. საქართველო სიტუაცია კი. ესე იგი მოსტუ და თქვა მე ბაკაი ეს დაყიდე და დუნა დათქვამია. და დუნა დათქვამია. საქართველო ხო პატარა სოფელია კაცო მაინც. ფაქტია ეს გამოდის. პატარა სოფელია საქართველო. კი, მივროცო კობას ხო. და ჩვენ ზაკაგია. და ჩვენ ადეკვატურად მივუჩვენოთ კობა ზაკაგია. მილოცავთ. რა ხდება? რა არის ეს რა მოხდა? კალაძე. რატო წავიდა შუქი? მე რა ვიცი ბატონო ბიძინა. აბა მე უნდა ვიცოდე კაცო. მე რა ვიცი რა შუაში. თელაში მაინც დარეგე კაცო თელაში. არ ვიცი თელას ნომერი. თუ ხაშუს მაინც დაურეკოს კაცო. თუ ხაშუს დაურეკავ. თუ პეტრი გამოვიდეს განათეთ საკაურობას. აი დაურეკავ ეხლა გავიდეთ მაშინ მე იქ საგაქლებ ტელეფონი მაქვს გარეთ ფანიანი ტელეფონი მაქვს. არ გინდა კაცო მე მაქვს. აი ესე გავიდე შეჯობია კაცო. არა ეხლა შუქი უნდა ქრებოდეს. ეხლა შუქის ჩაქრობა იქნებოდა 21 საუკუნე. რა მოხდა? არაფერი კაცო არაფერი. წულუკიანზე დამებიჯა ფეხი უბრალოდ. აა ესე კი შიტოვის გამარჯობა გინაცვალე. რა ხდება? ყველაფერი გოგონი დღეს გვაქვს ძალიან ისეთი ყურძენი მოიტანე ხო? კი, არის ყველაფერი. გინაცვალე, აი უფრო კაცი ხარ. ხო. აბა გამოდი აქეთ. აბა ჩავაწორო ახლა. ხო, კარგია. ამის მერე შეგვაგინო, ნახე ერთი წვეთი ზარურევია ყურძენიო. ხო, მაგრამ ხილად იყავი, გადახარჯვა არ მოახდინო, ხო იცი? ტონობით გვაქვს ჩიტოვის გასაკეთებელი, ტონობით. კი, აჰა, ეყოფა. 200 ლიტრაზე 5. ხო. რა ხდება ეხა ჩიტოვის როსტოვიდან შეკვეთა რო არის? მასალას ველოდები მომეცით დავიწყებ გუგულს ეგრევე რა. აბა როსტოვის შეკვეთას ვერ გავაკეთებთ ახლა როსტოვის შეკვეთას. რატო ვერ გავაკეთებთ? იმიტომ რომ ფიზიკურად არა გვაქვს ჩვენ ახლა მაგის საშუალება რომ როსტოვის შეკვეთა. ფიზიკურად რომ ქიმიურად გავაკეთოთ ჩიტოვის ა? ფიზიკურად ქიმიურად მაგარი ვიხუმრე რა. ქიმიური ფიზიკური ჰა? ხუმრობა ეძახი შე და არაა ცუდი აზრი. ხო? კი, ხო ქიმიურად რაღაცეები რო. რაზეა საუბარი? და კაზმოთ, გადმოვკაზმოთ, ხო? ხო. ნახე ჩიტოვიჩ რა ღვინოა, ნახე უბრალოდ. ესე იგი ღვინოები? ჯერ მარტო ფერი ნახე, ფერი. აუ! გენაცვალე რა. ნახე რა. ჯერ მარტო ფერი ნახე რა არის ჩიტოვის რა. აბა. ჰა, რას აკეთებ კაცო? ჯერ ნახე მარტო ფერი მეთქი კაცო. გემოზე ჯერ არ გვიმუშავია. ფერი დავსვი ჯიგრულად ხუთიაზე. ესე იგი დღეს ხო იცი რა დღეს გვაქვს? ხო იცი დღეს? კი, რაზეა ჩიტოვის საუბარი? ჩვენ ის უნდა მოვიდეთ წელი ამბავი აკეთე. ადესა ხო გვაქვს? ადესა ხო გვაქვს ღვინო? ადესა ერთი წუთი, ადესა არა გვაქვს, მაგრამ გვექნება ადესა გვაქვს. გვაქვს ადესა. ოჩა, კაცითელი? კაცითელი გვინდა? კაცითელი. რაზეა შიტოვის? მე ხო იცი თუ მოვინდომე? კაცითელი კი არა სულო და გულო. აჰა, კაცითელიც იქნება. ახლა მე გენაცვალე. მანავისწვანე? მანავისწვანე? მოგიკდეს თავი. მანავისწვანე. აუ, ეხლა გათავდება მანავისწვანე. მაინც და მაინც რა. არა გვაქვს მანავისწვანე. მანავისწვანე არა გვაქვს? გათავდა ჩიტოვის. აბა რა ვანახო იმ ხალხს ახლა როგორ შეიძლება ასეთი მოქცევა კაცო? რაღაცას მოვიფიქრებ ეხლა. როგორ შეიძლება ასეთი მოქცევა კაცო? რა ვიცი ერთი რა არის. ხუთი კამკამა რა, კამფეტი, როგორც კამფეტი ისეთი. ოხ, ღვინოც კაი. დედა ვაიმე! რა ხდება? დიდი გამიჭე. დიდი არ იქა ლიმონათი. სად არის ლიმონათი? არ იქა ლიმონათი, ბიჭო, კაცმა თითი გაიჭრა. არ იქა, არ იქა. არაფერი, კარგია ეგ. იმოქმედებს გაჭრის. მოვიტანე ბატონო ნიკო ესენი. რა არის? სად დავალაგო აბა? რა გისვია სახეზე რა? ეს რა ჭირს ამას კაცო, რა გჭირს სახეზე? აა ისა. გამოვაყარა რა ჩვენი ტარხულის ლიმონათი წავისი. მისწრებაა გამონაყარზე. ბათა შორის მართლა კარგია, ბავშვებს, ჩემებს მე ჩემ ბავშვებს მაგას სად წავიღო ესენი? დაალაგი აქ არ არის პრობლემა. დაალაგი აქ. ახალი აქცია უფრო მეტი რომ გავყიდოთ ჩიტოვიც. გაუშვათ გუგულით. რა აქცია ხა მჟავე კიტრი რო ქონდა მიწებებული ბოთზე ისეთი აქცია გაგმოფიქრებული. რომელი საუკუნეა რაღა დროს მჟავე კიტრი ჩიტოვიც. აგე რა სისტემა მიწებებულია წვეთოვანის. ძალიერ დაიყენებ არე მეგრევე რა გამზადებულია და გადაგარჩეს. ბათა შორის არ არის სუდი. სუდი არა. სუდი არ სხვა რამე გაგზი ეგეთ მოფიქრებული. სხვა რამეს მოვიფიქრებ ჩიტოვიც ჩემი ტვინი ეხა ფიქრობს ეხლა მაქვს მე ფიქრის პროცესი ჩიტოვიც იქნება ყველაფერი. აგერ ვამუშავებ ყველაფერს რაზეა საუბარი რა. მუშაობ რაც შეიძლება მუშაობ ჩიტოვიც და წავიდეს გუგუნით. რუსეთს ველოდები რა, რუსეთის კანალს ველოდები. აბა, ისე სხვათა შორის 30 წელი მე მაგ საქმეზე მუშაობ. 30 წელი რუსეთს 70-იანი წლებიდან გამქონდა და გამქონდა ღვინო. ეს 9 წელიწადი ქონდა ახლა. პაუზა. ისე მეც მაინტერესებს ჩიტოვის ეს 9 წელი პაუზა რატო ქონდა ერთი? 30 წელი გამქონდა ხო გითხრა? ხო. მერე იმ ცოდვებს მონანიება არ უნდოდა? მაგაში მართალი ხარ ჩიტოვის რაზეა საუბარი რა. ისა. ბატონო ნიკო მოვიდა ისა რუსეთის დელეგაციიდან. არ იქა რუსეთის დელეგაცია არ იქა. შემოიყვანე, მაგ სახით ვუხტები, მაგ სახლა ადამიანი. მობრძანდით. ყველაფერი რიგზე გვაქვს, აბა. მობრძანდით. საბუთები წესრიგშია. მობრძანდით. Вот, пожалуйста. Значит, здесь у вас, да, все в порядке? Мужики, აბა რა, კაცო. შენ უშეჩექები თვალებს კაცო, მაინც და მაინც რაც გამხარ. Виноградик, отлично. Глаза винограда. 4 штуки. 4 штуки. 20 литра. Ну, мы слушаем вас сейчас. Пожалуйста, презентацию какую-нибудь. Вот, здесь это винодельная кархана. Мы здесь из вино делаем очень, вино делаем и очень качественное. Виноград мы сделаем здесь и очень качественный виноград. Если я вам неправильно говорю, пусть у меня усы стыдно будет. რა უთხარი და ტყუილ თუ გეულებით კო შემირცხვეს გულვაჩი გენაცვალე შენ. А, генацвале я понял, классно, отлично. Молодец. Не надо, пожалуйста. Это классная кархана. Интересно сейчас, знаете, вот само производство, вот как производится ваше вино. Сейчас. ახლა გეტყვი. გამაუშვი ახლა. Сейчас. ახლა გეტყვი. Сначала мы это выращиваемся. Сами, да? Это копаем, сначала копаем, потом эти энергии. А, саму нергу, да? Да, нерги, да. Захариваем мы. Хороните? Да, захариваем. И это, там ждем, 5 лет ждем, это захаривание. Ждем. Потом рцкуем. რწყუემ და ვადამი რწყუემ რწყუემ. გაჩერდი მეთქი ბიჭო. Потом это схлуем. Схлуем. А что такое схлуем, извините? Схлуем это от слова схловать. Это всяко только ამის კადრი რო დაამატე, აი კაცი რა. Вот. Потом ждём, ждём. Опять ждёте. Да, ждём. 5 лет ещё ждём. Потом это лекарствуем. Лекарствуем это шабия банами. Шабия банами. Шабия чем? Абанами. Абана. Я? Шабия банами. Лекарствуем и еще это, когда лекарствуем, это потом крепуем. Крепуем еще. Крепуем и потом это ჭყლიტუემ. ახლა მაგიუთხარე. Потом ჭყლიტუემ, это მე საწნახელამ. Там это საწნახელი საერთაშორისო სიტყვა ხედა საუბარი საწნახელი. это საწნახელი. Да, и валенками или ფეხშველა это одиночно, да. И ты чё? И это отсюда, а справа выходит настоящий вино. Справа выходит настоящий вино. ახლა მოусმინე. А слева выходит, что там остается? Это нарчен, что там остается? Из этого делаем чача и посылаем к вам. Что вы очень любите. ჩაჩა, да, ჩაჩა კლასი. სხვათა შორის ჩვენ გვაქვს სლოგანიც მოპირკრებული. მეგობრობი, როცა გავიტანთ, ესე იგი სლოგანი გვაქვს ასეთი: ვინო ნაშა, ნაშა ვაშა. Что это значит? ესე იგი, ღვინო ჩვენი, ნაშები თქვენი. ნახე. Вы сейчас меня შეურაცხყოფუით, Это грузинская проговорка. ჯერ ნახე რა ღვინოა რა. ვაზის წრემლები რა. ვაზის წრემლები, ნახე რა. Это слезы ваза. ვაზა წიმის რა, ვაზი, აი გენაცვალე რა. Это вазы Плачет. Вази плачет. Вази плачет. Вази плачет. Вы что, обижаете Вази? Нет. А почему она плачет? Это слезы гордости. А, слезы гордости. Если вы почувствуете слух там, это... Медуем. Медуем, да, медуем. Обязательно услышиваться, что он плачет. Мама, он говорит, мама. Аба? Ай, რა ჯიშები გვაქვს. Да, а мне что интересно сейчас, есть ли у вас лицензия вот на все это, на изготовление? Лицензия. Нету, нету. არა, ლიცენზია, ხო გვაქვს კაცო, ხო გვაქვს ლიცენზია. მოსულები იყვნენ სანეპიდსადგურიდან იყვნენ, საგადასახადო მოვიდა, დალიეს, დააგემოვნეს, წავიდნენ გემრიელად ხო შეანა. მერე საბუთი არ მოგცე? საბუთი ეხა რავი, იმის მერე აღარ შემხვედრია სიმართლე რო გითხრა, ვეღარ ვნახე რაღაც, ვეღარ მოვკარი ხო მაგრამ დუმილი თანხმობის ნიშანია. დუმილი თანხმობის ლიცენზია есть. ლიცენზია. А, молчание знак согласия. Да, лицензия есть. არ არის ეს ლიცენზია ხო? არა, ხო, ლიცენზია есть. Отлично, отлично. Отлично, не знаю, вот что еще. Это хороший винодельник. რასაც რეკლამაზე მუშაობ. რეკლამაც შეგვიძლია ჩვენ განახო. რეკლამი სარეკლამო აგეთ. გაუძახე, სარეკლამო აგეთ. О, это рекламный агент. Да. გამარჯობა, здравствуйте. Здравствуйте. გამარჯობა. Рекламный 007. რეკლამი აგენტ. Какой активный парень. მოკლედ ჩიტოვიჩ ყველაფერი გვაქვს მზად რა. წავიწყო მიც ხო? დავაი, რეკლამა. მოკლედ ჩიტოვიჩ это птичкин, да? გენაცვალე. მოკლედ რაც ბადაგისგან კეთდება ყველაფერს ვაწარმოებთ ჩვენ. ეს იქნება ჩურჩხელა, ღვინო, ფელამუში. მოკლედ ბადაგი ყველა გემოვნებისთვის. აი, აი. რატო ეს კი არა? რატო ეს კი არა? ჩვენ გვაქვს სიმღერითაც რა რეკლამა, ანუ მუსიკალური რეკლამა. და აი ბოლოს გვინდა დავსვათ სლოკინი. ეგ რა რუსია, კაი მოსვენე, ეგ რა რუსია, ბომბასავი. იაფა და დაფა და დაფა და ესე მითავდება რა როგორია? თქვენ შემოგევლეთ რა. აი თქვენ შემოგევლეთ. აი ეს მომწონს რა ძმაო, კაი რეპეტიცია იყო. ჯგირები ხარ? ეხლა რუსი ინვესტორები დავკერო. აი ესე ზუსტად ესე გაიგე? ყველა. დავიდა. დავაი შევიჭერით რუსეთში. ბიჭებო! ყაიდაში მომესალმეთ, თქვენ შემოღევლოთ. თქვენი მონამორჩული. თქვენი გენაცვალეთ ეხლა დღეს რა ხდება? დღეს არაჩვეულებრივი საღამოა ჩვენი ჭრაჭულიჩი უსაყვარლესი მეგობარი ჩვენი და უსაყვარლესი ადამიანი სვაბოდაზეა როგორც იქნა და დღეს არაჩვეულებრივი საღამო გაგიქნება და მიუძღვენით ეს საღამო მას და მივესალმოთ ჭრაჭულიც. ჩვენი უსაყვარლესი ადამიანი გილოცავ ჩემო კარგო. გილოცავ კიდევ ერთხელ ჭრაჭულიჩი და მისი ხო ბიცოლა ხო? ხო როგორც ხო ეხლა გამოვედი ხო ეხლა გამოვედი ბიცოლა ხო? ო სპასიბა რა სვაბოდაზე ვარ ხო შენთვისაც მალე მომელოსოს რა. კაი ბიჭო გოწმის. დიდი მადლობა. დავაი ბრატკა დავაი. მართლაც დიდი ხანი არ გვინახავ ჭრაჭულიჩი ჩვენ ყველას მოგენატრა როგორ ახარ ჩემო კარგო მოგესალმები კიდევ ერთხელ და გისურვებ სიხარულს გახარებას და საერთოდ ყოფილიყავი ბედნიერად როგორ მახვილებს? ანუ რაც შეეხება ჩემო კარგო ეხლა შენს ბიზნესებს აქაუროს ჩვენ ყველაფერს მივხედეთ რა ჩემო კარგო ყველაფერი არის ხოშიანად ლამაზად არის ანუ ბიზნესი ნორმალია რა თქმა უნდა შენი ბიზნესში შენ ხელშია ისევ ძმაო ისევ შენიანების ვაყურებლობას ამბავშია სიყვარულში აქეთური იქეთური რა გამოვიდა ეხლა 1000 ცალით დავბეჭდეთ ესა და იყიდება ხოშიანად ეხლა ეს ანახე შენი სურათიც მალე ჩაისმევა თავი გვინდოდა გაგვეკეთებინა და ხოშიანად წავა რა ასე ორი შავები ხო არის ძმაო ეს კოლკოტები შავებია შავი ხოშიანი კალგოტკებია რასა ო ძმაო ბაზარია შენ რა გიყვარს მიდის ლიწინით ყველა ყიდულობს ჭრაჭუნიჩის ბრენდია რას ლაპარაკობ ბიჭო შენ რა მაინტერესებს ბიჭო თაკო სად არის ჩემი სიყვარული დო დღეს ჩვენ ჭრაჭუნი ჩვენ სიურპრიზი გაუკეთეთ შენი შეყვარებული შენი თაგუშა შენი თაგო ო ძმა ო იყო მართლა ისე რომ როგორ შენ გინდოდა და ისე ვუვლიდით და ვინახავდით და მართლა სახლში გვყავდა ჩაკეტილი გარეთას ვუშვებდით რომ ცივი ნიავი არ მოყარი ისა რა ქვია შეხებოდა და თმის ღერი არ ჩამოართნო და აი თაგოს შეხვედრა და ჩვენი ჭრაჭუნიჩის შეხვედრას მინდა დიდი ტაში დავამთხვიოთ მოდი თაგო შენ გენაცვალე მოდი თაგო და გუჯო რა უქენით ბიჭო 17 წლის გოგოს ნო რა უქენით რა უქენით ბიჭო ეს არის ჩემი თაგო ბიჭო ნუ ეხლა წლებმა თავის იქნა სად ყავდათ ჩაკეტილი ბიჭო ადვაში ყავდა სიმნელეში ჩაკეტილი რო აუ თაგუშ პროსტა როგორც დაიბარე შენ მართლა ძალიან გაფასებ იმიტომ რაც მეს როგზე ვიყავი პროსტა ვიცი რომ მელოდებოდი რა იზვინი რა რაღაც ცოტა რა გაურკვევლობა იყო პროსტა რომ პროსტა აი ეს ცუდი მომენტები რომ გავაქართ რო ჩემი მანქანით გავიკატაოთ ხარაშო ბიჭო გასაღები მომიტანე მე მანქანა. მოიცა ჩემო ჭრაჭუნი ეხლა მანქანით ვერ გავიკატებთ, იმიტომ რომ შენი მანქანა მარმარილოზე შეაყენეს და ესეთი ვარიანტი. რა მარმარილოზე შეაყენეს ბიჭო? ხო, აბა ეხლა აგურს ვინ გაგადრებდა შენ ჩემო ჭრაჭუნიჩ და პაკრიშკები რომ მოხსნეს მარმარილოზე შეაყენეს მანქანას. მაგას გავარტყეთ, არ არის პრობლემა. ჩემო თაკო დაჯექი შენ აქედან. დაჯექი რა. ბიჭო, ოღონდ ცოტა აივანზე დასტურ ჰაერმა გაუარ გამოუარ. დაი გადაუა კაცო, ფერზე მოვა, რას ლაპარაკობ? ეგ უარასები ხდება ჩემო კარგო და მე მინდა ჩემო უსაყვარლესო მეგობრებო ჩვენთან სტუმრად ჩამოვიდა არაჩვეულებრივი მომღერალი რომელმაც გაიგო ეს ყველაფერი და ეგრევე გამოფრინდა მოსკოვიდან მივესალმოთ ტამარა შენკოვა. Глубрунда смотрители, настоящие исполнители. Аривстахия кители, სწრაფად როგორც ისტრიფიტილი. Он не любит рижа базари, კლასში ვერ შეაღრინა цари. Если опоздаешь, თავანი შვილში დაგაჩედებს ნაგანი. ახ ჩრაჩუნიჩი, ჩრაჩუნიჩი, ჩორნი საქმის მաստერი, ты же самый ძველი ბიჭი, беспощадный гангстери. ლა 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 ლა. ლა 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 ლა. ახ არლეკინო, არლეკინო, კეიფუენ დილამდე, არაფერი არ გეტკიდოს შემდეგ ამნისტიამდე. აუ, ბრავო, სანოთ არაჩვეულებრივი ქალბატონი, აი რო იტყვიან, აი ეს არის ჩვენი სიამაყე, 100 ხდება ნიჭი რა, აი თამარას რო შეხედავ, აი ეს მიყვარს. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ჭრაჭუნიჩი რა ნიჭიერი და რა ნიჭის პატრონი ადამიანი, ყველამ კარგად ვიცით. უნიჭიერესი იყო ამისი ოჯახი და თვითონაც განათლების მართლა რა ვიცი რა საფუძველი და განათლების ეტალონი ეს კაცი. მე არ დამავიწყდება. ესე იგი იმდენად განათლებულია ჩვენი ჭრაჭუნიჩი, რომ ერთხელ პროფესორმა კითხა, მე მახსოვს ხელ პროფესორების ოჯახში არის გაზრდილი ჩემი ჭრაჭუნიჩი, პროფესორმა კითხა ერთხელ, რომ გლობალურ დათბობაზეო და ოზონის ხვრეზეო რას ფიქრობთო თქვენო და აი რა ნიჭის პატრონი უნდა იყო, რომ ესე უცებ მოიფიქრა და ჭრაჭუნიჩმა უპასუხო ეგრევე: შეხვარული კინებ შეჭება შენავ აი. რამხელა ნიჭი უნდა გქონდეს პროფესორი კაცი გაშრა უცებ აი გაკვირვებისგან რა და ნიჭისგან რა. აი ეს არის რა და ჯერ არაჩვეულებრივი პოეტია ეხლა ხო ეხო ყველამ კარგად ვიცი და ერთი ლექსი უნდა გთხოვოთ ჩემო ჭრაჭუნიჩს რომ წაგვიკითხოთ. გაკადრიერდები რა. გაკადრიერდები კი არა გადავირევით მართლა ეხლა ერთი ლექსი. ავი მე ძვირფას მეგონი პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გითხრა და ნუ კაროჩე ხა ყველა მე ამჯდარვა რა იქ რა სადაც ვიჯექი რა როგორც იყო და ეს დავწერე რა. რა ჩვეულებრივი ლექსია. გთხოვთ თქვენ შემოგევლეთ. კაროჩე ლექსი რა. მინდა ჩმორი მყავდეს რა, ესე ქვია ლექსი რა. მინდა ჩმორი მყავდეს, დილით ხელპირს მბანდეს. კამერას ხვეტავდეს, ლეიბსაც კერავდეს, ბანკომატს რო გავდეს, ფულს ვახევდე ამდენს. სვეს კი ცოლი ყავდეს, უნალექოს სვავდეს. თვითონ ქათამს წვავდეს, მე კი მის ცოლს ვრთავდე. მზე რომ მომადგება, იქვე ხეებს რგავდეს. ოღონდ დილით რწყავდეს. წვადებსაც რო წვავდეს, თვითონ ცოტა სჭამდეს. რაღაც ბაზრობ ამდეს, კაროჩე, მინდა ჩმორი მყავდეს რა ბიჭო რა, კაი. არაჩვეულებრივი უდიდესი ტაში და უდიდესი სიყვარული ჩემს ჭრაჭუნიჩს. შენ გენაცვალე კიდევ ერთხელ. არაფრით მაგრამ. კიდევ ერთხელ გენაცვალე და ახლა მე მინდა ჩვენთან ასევე არაჩვეულებრივი სტუმარი მოვიდა დღეს. მე მინდა დიდი ტაშით მივესალმოთ გივი სიხარულიძე. ჩემი ძმა და მეგობარი. ასე გენაცვალე. ვა გივი. გენაცვალე. ვა კაცო გენაცვალე. თქვენ გენაცვალეთ ალო. თქვენი ჭირიბეთ. თქვენი ჭირიბეთ. შემოგევლოთ თქვენი გივი სიხარულიძე. რამდენი ერთი, რომელი ერთი ისტორია გავიხსენო ჩემი ჭრაჭუნიჩის შესახებ, ალბათ შემოევლოს თავის ტრიპაჩი ძმა, თავისი გივი სიხარულიძე. ერთი ისტორია მინდა მოვყვე. უამრავი ისტორია მაქვს და ერთ-ერთი ამოვარჩიე დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. ერთხელ მე და ჩემი ჭრაჭუნიჩი საქმეზე მივდიოდით და ავხდი და გადავხდი მე. ჭრაჭუნიჩი ახტა და შიგ საქმეში არ ჩახდათო. გასოთო. მოკლედ, ვინ არ შემაწუხე რა, მაშინ ძალიან ცუდი პერიოდი იყო, მოგეხსენებათ, 90-იანი წლები, ეგ რაღაცა ბირისთავი მაიმუნები, ყველა ვაფშე რა ხედრიული რაღაცა და ხან მუხა შემაწუხე, იქ ყვავი შემაწუხე, იქ იმასთან მივედი, იქ იმასთან მივედი და ბოლოს არავინ არ დამეხმარა და ბოლოს ღორთან მივედი და ღორი მაშინ, ხო იცი, ხედრიონელი ღორი იყო, აცხონოს რეიბანებით ღორი და ღორმა მითხრა გემეჯან. ეხლა ძმაო, რკოთი საქმეები აღარ კეთებაო, სანამ ძესიტეში არ ჩამიტანე, მანამ არ გამაუშვოს, ჩემი ძმა და მეგობარი, ჩემი ძმა ჭურიჩეთო. მე ისე არ მოვიდოდი, ერთი ლექსი რო არ წაგიკითხო, ჩემო ძმაო, უცბად გზაში დავწერე. 10 წელი მოგისაჯეს, რა გაძლება ქონია? ბიჭი რა ჭურიჩს დაეჯახა, ყველა კაცი ჩმორია. ტყავის კურტკა დაგითრიე, ლამაზი და კოპცია, სვაბოდა და ძმებთან ყოფნა, ერთად მომილოცია. შეგანაცვალოთ, შენი გემეცი განვიგდო. ჩემი ძმა ხარ, მაგრად იღავე. აბა შენი გამგზნეობა და ყველაფერი გქონდეს, ძმაო. მაგრად იღავე, აბა კარგად იღავე. გენაცვალე. უღრმესი მადლობა რა გინდა რა, ძმა ხარ. ვა, დათოტო. აგე ბიზნესმენი მოგიყვანე. ბიზნესმენი საიდან მოიყვანე, თო? ჩემთვის ქუჩაში მოვდიოდი. შემოუხვიე თუ არა, ქუჩაში ქვა დავინახე. ქვის ქვეშ კიდე ბიზნესმენი იყო. მივიხედე, მოვიხედე, რო ვერავინ დავინახე, ავდექი და წამოვიყვანე. ბიზნესმენი და ფული, ახლა ჩვენ რო გჭირდება, ისე არავის ჭირდება. ვა, შეგენაცვალე ძმაო, ჯიგარი ხარ, დავიჭარ. ხო და აქ არის და გამოვიყენე. გაიხარე ძმაო, გაიხარე. ეჯო. რა ხდება თო წნევა მაქვს ისე მაღალი თუ რას დამყვება ეს ვერ გავიგე აქეთ თუ რა შესახებ? აუ ძმაო, ვაფშე მაგრამ ესე წნევა მექნება, მასტერ სპორტ არის იმან, აბა თუ ცეკვით არ წავედი, წავიდა. ბრავო, ბრავო გივი. სპასიბა ძმა, სპასიბა გივი. აი ესეთი კაცია, წნევები კი არა, ჯანმრთელობა, მასტერ სპორტ და სიყვარული თქვენ ყველას. ჩემო კეთილო ხალხო, მე ახლა მინდა მაპატიეთ გავცივდი ეს ოხერი. მე მინდა მოვიწვიო სცენაზე ახლა არაჩვეულებრივი ბიჭები, მართლა ნიჭიერები და აი ხელოვანები ნაღდი. ეს არის ტრიო, ეჭვმიტანილთა ტრიო, რომელიც ძაღლებს გაურბიან და კრისებს დაძდევენ. ტრიო შავი კატა, გთხოვთ. აუ. რომ შემისრულდა 17 წელი ეს ხრის წავიდე ვახ ჩემი კაი და მეზოახელი და მომისაჯეს მე 10 წელი ციხეს რად უნდა რკინის კარელი აი მას უნდა გქონდეს შუშაბანადები დაღულ გავტეხავ შუშას მომხევ ბაბეში ნაშასთან მივალ ყვავილებში გავტეხავ შუშას მომხევ ბაბეში ნაშასთან მივალ ვარდები ხელში ზაღულ! დიდი მადლობა ბიჭებს, დიდი მადლობა თქვენ შემოგევლეთ, თქვენ შემოგევლეთ. გაიხარეთ ბიჭებო. აი მართლა ნიჭიერი ახალგაზრდები. ეხლა მე მინდა ჩემო დავწვე საზოგადოება, ეხლა თქვენ იცით რომ წინა მთავრობა ჭრაჭურის წაართვა ყველა ბიზნესი და ყველაფერი თუ რამე ქონდა მართლა კაცი გააძვალცხავეს და ეს ადამიანი მოვიდა ბიჭო მოვიდა კი არა და მოსული იყო კაცო და კაცი ვერც ბუდკას ვეღარ უყურებს, ვერც სუპერმარკეტს ვეღარ უყურებს და აი ესეა დატოვეს კაცი. მაგრამ დღეს საქველმოქმედო აქცია მინდა ვთქვა და დღეს ჩვენს ჭრაჭუნის დაეხმარება ჩვენი ყველაზე კარგი მეგობრები რა მართლა რა. გთხოვთ ბიჭებო სცენაზე ჩვენი ახლობლები და ჩვენი არიფები გყავთ ბიჭებო, რომლებიც დღეს საზეიმოდ წააგებენ სერიოზულ მაღუც ჭრაჭულიშთან. ხავთ. თავები დახარეთ ბიჭო რო გელაპარაკები. კაროჩე, სიზმრების გჯერათ? კი, ხო? სიზმრების გჯერათ. ხო და გუშინ დამესიზმრა ძმაო, რომ ჩემთან ძმაო იმენა თქვენ მილიონი წააგეთ რა. კარგი რა. რა წავაგეთ, კარგი რა. სიზმრების ხო გჯერათ ძმაო? ხო და მილიონი წააგეთ ძმაო. კარგი რა. ეგრე არის, ხო ძმა? ეგრე იყო კაცო, რო ესიზმებოდა, მეც იქ ვიყავი, კი. მილიონს მოიტან ბიჭო. კარგი, მოგაცდით. მილიონს მოიტან, თუ არა და ამას შეხედით რა, დააკვირდით რა. დიდი მადლობა ბიჭო. 12-მდე ჩამოიტან. შო, ბაზარი არ არის. აბა რა თქვენ გენაცვალეთ. დავაი გაგაგე. თქვენ გენაცვალეთ. ფუფლო ჩემი მტერი გახდა კაცო. ფუფლოები და ის რა გვინდა ჩვენ? ჩვენი დიდი მადლობა არიფებს. უღრესი მადლობა. ჩემო ძვირფასო საზოგადოებამ და ახლა მინდა ჩვენი საღამო ახლა დავამთავროთ ბოლო-ბოლო რამდენი ხანი უნდა ვახუროთ და არაჩვეულებრივი დუეტი დაამთავრეს დღეს ჩვენ საღამოს მივესალმოთ პუთქუნა და თამაზა. ვა, დავოლო, ვა, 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 ვა. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებათ უკვდავი დუეტი ბუთქუნა და თამაზა. მეც მინდა ყველას მოგესალმოთ პირველ რიგში ჩემს შერაჯუნის წმინდა მიულოცო მოულოდნელი სვაბო და მინდა უსურვო ბევრი სიხარული დაში დუში და დარი დური. აგრეთვე მინდა შემოგარგებო გითხრათ რომ აი ამ საღამოს დამთავრების შემდეგ ნუ დავიშლებით გველოდება შესანიშნავი ალაფურშეტი სადაც წარმოდგენილი იქნება წვადი ხაჭაპური, ყავა და ვისკი. სიმღერა სრულდება ჭრაჭუნიჩის სიზმარებით გაიქროლეს წლებმა დეპრესია ვერც კი მოასწარი. სიუპრიზი მოგვიმზადა ბედმა. დღეს ჩვენი ძმა სვაბოდაზე არის. გაუმარჯოს ეკავესელიას. ეს ქალი ხომ ჩვენთვის მართლა მზეა. ძველ ბიჭები გიოცავენ წიომნად. ჭრაჭუნიჩის ამნისტიის დღეა. ასეთია კაი ბიჭის ბედი. ჩმორიკები უნდა ყავდეს მუდამ. და ცხოვრების ნახევარზე მეტი მარიაში გატაროს უნდა. შენ იყოს ვინც დაგევაცება. გელის თაკო მაგანი ნოთეა. ძველ ბიჭები გიოცავენ ძიონა. ჭრაჭუნიჩის ამნისტიის დღეა. ძველ ბიჭები გიოცავენ ძიონა. ჭრაჭუნიჩის ამნისტიის დღეა. გალგოს რაჩი. წახვიდეთ შეხვეწებით. ახლა კი საზეიმოდ მინდა ჭრაჭუნიჩისთვის სპეციალურად ჭრაჭუნიჩას ვერ გაუგეთეთ არაჩვეულებრივი ტორტი. თუ შეიძლება ტორტი შემოვიტანოთ. რას აკეთებ დროზე ბიჭო, დროზე. რას მიტკეხარ ახლა? დავიბუყლით შევცივრები. მივესალმოთ ჭრაჭუნიჩისთვის გამოფრინილი ტორტი. ბრავო!